განვაგრძობ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. ჩვენ წინა გადაცემაში შევჭერდით კვართის მცხეთაში მობრძანების ამბავზე, წმინდა სიდონიას სასწაულებრივ აღსასრულზე და ზოგადად შევქმენით გარკვეული შთაბეჭდილება იმ წინაპირობებთან დაკავშირებით, რის საფუძველზეც საქართველოც ქართლით ძველი წოდებით მყისიერად შეიძლება ასე ითქვის პირველი საუკუნიდანვე უდიდესი პასუხისმგებლობის ტვირთვით შეუერთდა იმ საღვთო გზას, რაც მაცხოვარმა თავისი მიწიერი ცხოვრების ჟამს დააფუძნა და რა გზაც გულისხმობს კაცობრიობის ახლადშობას ცხონებისათვის, ეს ღვაწლი მაცხოვრისეული მოციქულთაგან ნატვირთი და ეკლესიის მამათადმი გადაცემული საკუთრივ ეკლესიის ამქვეყნიური დაფუძნებულობის გეზია მიმართულება და ეკლესიის შვილად და ეკლესიის განუყოფელ ნაწილად ქართლი იქცა სწორედ იმ სიწმინდეების მეოხებით და იმ სიწმინდეების ძალმოსილებით, რომელთაგან უმთავრესნი ჩვენ წინა საუბარში მოიხსენეთ. ძველი აღთქმიდან ეს გახლავთ სიწმინდე ელიას ხალენი, ახალი აღთქმიდან გვირგვინი ყოველთა სიწმინდეთა მაცხოვრის კვართი, წმინდა კურთხევითი მიმადლებულობა ქართველი ერისადმი ბაგრატიონთა დინასტიისა, როგორც გენეტიკურად მომდინარესი ბიბლიურ დავით წინასწარმეტყველისგან, რაც კვლავ ხაზს გაუსვამთ სწორედ ბიბლიური წინამძღოლობის სულით მშჭვალავდა ქართველ მეფეთა ღვაწლს, ეს ძველი აღთქმისა ამბავი გადმოცემა და ახალი აღთქმისა ასევე ყოველთა გადმოცემათა გვირგვინი ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისადმი საქართველოს წილხდომილობა. რა თქმა უნდა, წმინდა თხრობანი სხვაც მნიშვნელოვანი ქართლის მიწასთან დაკავშირებით არსებობს, შემონახულია, მაგრამ ჩვენ ამ მიმოხილულსაც საკმარისად თვლით იმ დასკვნის გამოსატანად, რა დასკვნაც თუნდაც მოქცევა ქართლისაიში, თუნდაც ქართლის ცხოვრებაში მკაფიოდ არის გამოთქმული, რომ პირველითგანვე ქართველთა მიწა, ქართველთა სამკვიდრო, ისევ როგორც ყველა სხვა ერის სამკვიდრო, მოწოდებული და ხმობილი იყო მაცხოვნებელი ჭეშმარიტებისკენ, ხმობილი ყველა არის, მათ შორის ქართლიც, მაგრამ თუ ისტორიას, ქართლისას, ქრისტიანულ ისტორიას ჩვენ შევისწავლით, ნახავთ, რომ მან ეს ხმობა მიიღო, გაითავისა და არა მხოლოდ ჩინებული, ანუ წვეული აღმოჩნდა საუფლო ტაბლასთან, არამედ რჩეულიც. კვლავ აღნიშნავთ ჩინებულნი, ანუ ეს ძველი ქართული ტერმინი ჩინებული ნიშნავს წვეულს, ხმობილს, მოხმობილს. აი ეს ჩინებულნი ყველანი არიან, ყოველი ადამიანია, ყველა ერია, მთელი კაცობრიობა, მაგრამ როგორც უფლისგან გვისწავლია, მრავალნი არიან ჩინებულ და მცირედნი რჩეულ. ქართლის ისტორია გვიკარნახებს, რომ ამ რჩეულთა შორისაც ვიგულისხმოთ და შევრაცხოთ ერი ქართლისა, როგორც წადიერებით და წრფელად შემწყნარებელი მაცხოვნებელი სარწმუნოებისა, ეს ერთი მხარე, და მეორე მხრივ იმ დიდი ღვაწლის ცნობიერად და შეგნებულად ტვირთვისა, რაც მაცხოვრისგან დაფუძნებული მომაქცეველობითი მოსაგრეობის, ანუ ბრძოლის ჟამს მის უერთგულეს მხედრად საკუთარი თავის წარმოდგინებას გულისხმობს ქართველი ერისგან. აი ეს სიწმინდენი ამ ღვაწლისათვის, ძველქართულად ღვაწლი ბრძოლას ნიშნავდა, ასპარეზობას ნიშნავდა, ამ ღვაწლისათვის, ანუ მოსაგრეობისათვის, ანუ ჭეშმარიტების გამო თავდადებისათვის ამზადებდა ქართლს და ქართლიც ამ პასუხისგებლობის ღირსეულად მიმღები აღმოჩნდა, რაც რა თქმა უნდა მხოლოდ ზეისტორიულ ისტორიასა და ჟამზე ღირსებით აღმატებულ გადმოცემებში არ გამოვლენილა მხოლოდ, არამედ კონკრეტული ჟამიერებითი ისტორიული ახოვანი მოღვაწეობით. საკუთრივ სამწერლობო კუთხით, რაც ჩვენთვის ამ შემთხვევაში ძირითადია, საქართველოში საეკლესიო მადლმოსილება დატევნისებრ სრულად გამოვლინდა და უძველესი ეპოქიდანვე, მეხუთე საუკუნიდანვე, ქრისტიანული მწერლობა ფუძემდებლური და უმთავრესი გახდა ქართველი ერის ცხოვრებაში, ქართველი ერის ისტორიაში. ვფიქრობთ, განსაკუთრებით ყურადღება მისაქცევია და უაღრესად საგულისხმოა ის ფაქტი, რომ ქართლის ისტორია, როდესაც დაიწერა, ამ ისტორიას
კრეფსიტი ძეგლების სახით არ ეწოდა უბრალოდ ისტორია, ან და მისი ქართული შესატყვისები, იქნებავთ თხრობა, იქნებავთ მატიანე, უწყებაი, რითაც გადმოიცემოდა ბერძნული ისტორია ქართულად, თუმცა ზოგიერთ წინგს და ზოგიერთ მონაკვეთს ეს თავისთავად ცხადი ეწოდებოდა, მთლიანად კრებულს ქართლის ისტორიის მაუწყებელი ძეგლებისას ეწოდა ცხოვრებაი ქართლისაი. რატომ ვაქცევთ ამას ყურადღებას? იმიტომ რომ ტერმინი ცხოვრება საეკლესიო აზრით, საეკლესიო რწმენით, იგივე ცხონებას უიგივდება და როდესაც მხსნელს ჩვენ მაცხოვარს უწოდებთ, ამით მას ვაღიარებთ ჭეშმარიტი ცხოვრების მომნიჭებლად. თუ ჩვენ ქართლის ცხოვრებას სიწმინდეთ მცოდნეობითი თვალით განუჭრეთ, ეგრეთ წოდებული საკრალური ხედვით აღვიქვამთ ქართლის ცხოვრებას, ვნახავთ, რომ ეს ისტორია ნაუწყები წერილობითად ორ მონაკვეთათაა განყოფილი: ერთი გაქრისტიანებამდელი, ქრისტიანობამდელი და მეორე ქრისტიანობის შემდგომ დროინდელი. მაგრამ ეს ორი მონაკვეთი არსებითად კი არა ერთი მეორისგან განყოფილი. წინარეც, ესე იგი მოქცევამდელი, გაქრისტიანებამდელი ეპოქაც გადმოცემულია სწორედ ქრისტიანული განჭვრეტით, ამ სიწმინდისკენ, გაქრისტიანებისკენ, ჭეშმარიტი მოძღვრების მიღებისკენ მავალი ერის ისტორია იმ წინარე ეპოქაშიც ნაუწყები. და ჩვენ შეგვიძლია პარალელი გავავლოთ ქართლის ცხოვრებისა, ზოგადად საღვთო წერილთან. საღვთო წერილიც მოიხსენებათ ორ ნაწილად განიყოფება: ძველი აღთქმა და ახალი აღთქმა. ძველი აღთქმა არის წინასწარმეტყველება მხსნელის მოვლენების შესახებ, იგივე ახალი აღთქმის შესახებ, ხოლო ახალი აღთქმა არის აღსრულება ძველი აღთქმის წინასწარმეტყველებისა, ანუ განცხადებულად, მახარებლურად და სამოციქულოდ მხსნელის მოვლენების მთელი კაცობრიობისთვის უწყება. ქართლის ცხოვრებასაც თუ ჩვენ სწორედ ამგვარი გამომხსნელობითი, მაცხოვარებითი, ანუ როგორც ეს მიღებული ტერმინია ბერძნული, სოტერიოლოგიური თვალით შევხედავთ და ამ თვალთა ხედვით აღვიქვამთ, ნახავთ, რომ ქართლის განვლილი გზა ვიდრე გაქრისტიანებამდე, ვიდრე მაცხოვრის მიღებამდე, მომზადება იყო ამ უდიდესი საიდუმლოსთვის. ხოლო შემდგომდროინდელი ისტორია, უკვე მიღებული საიდუმლოს შემდგომდროინდელი ისტორია, ამ საიდუმლოს ფლობის, ამ უდიდესი სიწმინდის საკუთარში თავში დატევნისა და აღქმის უდიდესივე პასუხისგებლობით, გრძნობით განმსჭვალული წინსვლა, უკვე საზეპურო ერისა და ყველა ჭეშმარიტად ქრისტიანი ერის საზეპურო, ანუ რჩეული ერი, ანუ უფლის ერია, ამ შემთხვევაში საზეპურო ერისა, ქართლის ერისა, იმ ერთა შორის, რომლებიც ჯერ კიდევ ბნელეთის სიახში რჩებოდნენ, რომელთათვისაც ქრისტეს ნათელი ჯერ კიდევ არ ნათლობდა. ასე რომ ქართლის ისტორია ერთი მთლიანია და ამ ისტორიის სანიშნე, ამ ისტორიის სამიზნე, ანუ როგორც ძველ ქართულად არის ასეთი ტერმინი ბეჭდსაშუალი, ერთი მხრივ გამყოფი ორ ნაწილად და მეორე მხრივ ამ ორი ნაწილის თავისთავში გამაერთიანებელი, გახლავთ ქართლის გაქრისტიანება, იგივე ქართლის ცხონება. ამ ცხონებამდელი ეპოქა არის სვლა ცხონებისგან, ხოლო შემდგომი ეპოქა არის უკვე ცხონებული ერისგან მაცხოვარებითი სიწმინდის, ანუ მრავალსასყიდლისეული მარგალიტის უძვირფასესი განძის შენარჩუნებისთვის ბრძოლა იმ წყვდიადისა და ბნელეთის წინაშე, რომელიც ამ ყველაზე ძვირფასის წართმევასა და შებილწვას ლამობდა, ებრძოდა რა ქართლს. ქართლს, რომელიც აბოთფილელის მარტვილობაში იოანე საბანისძისგან წოდებულია დედად წმინდანთა. წმინდანთა და სიწმინდეთა დედა ქართლი ამ სიწმინდებს იმარხავს თავის თავში და მიიღო რა მაცხოვარება უფლისგან, თავად მაცხოვარი მიიღო რა თავის წიაღში, შემდგომათ ამისა ამ უძვირფასესი მარგალიტის დასაცავად სწირავს თავის თავს. ასე რომ ერთი მხრივ გზა ცხონებისკენ, ანუ მომზადება ცხონებისათვის, წინ გამზერა იმისკენ, რომ ცხონება და მაცხოვარება მივიღოთ, ესაა ქართლის გაქრისტიანებამდელი ისტორია, ხოლო შემდგომი, ეს გახლავთ, კვლავ გავიმეორებთ, სიწმინდე მიღებული ერის ურთულესი გზა, მიღებული სიწმინდის შენარჩუნებისა და უბიწოდ დაცვისათვის ბრძოლაში. ამიტომაა, რომ ქართლის ცხოვრების მთლიანობითი რედაქციის შემქმნელი რუისის ეპისკოპოსი ლეონტი სწორედ
მაცხოვარებისკენ, ცხონებისკენ ქართლის სვლის ყველაზე მნიშვნელოვან მომენტებს გახაზავს ქრისტიანობამდელ ისტორიაში ამერისა. ჩვენ ხედავთ ზეციური ნათლის გამოფწყინებას უკვე ფარნავასთან, პირველ მეფესთან. ხედავთ კვართის მცხეთაში დავანებულობას პირველ საუკუნეში ჩვენი წელთაღრიცხვით, მაგრამ ქართლისთვის, ქართლის ისტორიისთვის ცხონებამდელი პერიოდია ეს ჯერ კიდევ, ცხონებისკენ მავალი გზა არის მისთვის. შემდგომ მეფეთა შესახებ უწყება, რომლებიც უფლის კვარც, ზოგადად რომ ვთქვათ, საუფლო სიწმინდეებს გამოეძიებდნენ. წყაროთა ერთი ნაწილით ესაა ადერკი მეფე, წყაროთა მეორე ნაწილის მიხედვით არმაზაერი. შემდგომ უაღრესად საგულისხმო მითითებას ხვდებით მეფესთან მესამე საუკუნის შუა წლებისა რევ მართალთან, რომელსაც თვითეს წოდება მართალი აახლოებს ბიბლიურ სინამდვილესთან, სადაც მართალთა მთელი კრებულია. მაგრამ მის შესახებ უწყებაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, რომ მას მცირედ რაიმე ასმიოდა სახარებაი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეისი, რომელმაც აკრძალა ბარბაროსული ყრმათა შეწირვა კერპებისადმი, და ეს მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო წინ გადადგმული ერის ზნეობრივი გაკეთილშობილებისკენ. და სხვა მრავალი ამგვარი წმინდა მოძღვრებით ნათელმიღებული მოვლენა ქართლის ისტორიისა ვიდრე ცხონებამდე, ანუ ვიდრე ცხოვრებამდე, და შემდგომი გზა, როგორც კი აღნიშნეთ, გაცილებით რთული სიწმინდის უწმინდურთაგან დაცვის გზაზე. მაგრამ კვლავ გავიმეორებ ჩვენი ეს განმარტება რას მოხვა, თუ რატომ ეწოდა ქართლის ისტორიას ქართლის ცხოვრება. ცხოვრება ეწოდა იმიტომ, რომ ქართლის წინარე ისტორია სხვა არაფერია თუ არა სწრაფვა ცხოვრებისკენ, და მან მიიღო ეს ცხოვრება, ანუ იგივე ცხონება, იგივე მაცხოვარება, და ამით ფასობს ქართლი, ამით იძენს შინაარს მისი არსებობა, ამით წარმოჩნდება ის ღვთის წინაშე. და ეს წერილობითი ძეგლიც, კრებული ძეგლებისაც სწორედ ამით ფასობს. არა როგორც მშრალი ისტორია, არამედ ისტორია, რომელიც ღვთის განგებულებით და ამ განგებულების ქართველი ერისგან წადიერი მიღებით მსვლელობს ცხონებისკენ, აღსრულდება ეს ცხონება და იფარავს და იცავს ამ თავის ცხონებულობას, ანუ უფლის მიერ სიწმინდეს. რა თქმა უნდა, ეს ყოველივე კვლავ აღნიშნავთ, რაც თავში მიუთითეთ, მხოლოდ წმინდა გადმოცემებში არ არის ნაგულვები და ნაგულისხმევი, წერილობითი მხრივაც, რაც ამჯერად ჩვენთვის მნიშვნელოვანია, შეგვეძლო ზოგიერთ მომენტზე ყურადღების მიქცევა. ძველ აღთქმასთან ქართლს გაქრისტიანებამდელ ეპოქაშიც და უშუალოდ ქრისტიანობის მიღების ჟამს აკავშირებდა არა მხოლოდ ის სიწმინდენი და ის წმინდა სწავლებანი და წმინდა გადმოცემანი, რაც აღნიშნეთ, ელიას ხალენი, ბიბლიური წინამძღვრობითი წარმოშობა ქართველი მეფეებისა, ძველი აღთქმის იუდეველთა მრავალგზისი ნაკადისებრ მოვლინება მცხეთაში და რა თქმა უნდა მათ მოჰქონდათ კიდე ძველი აღთქმის მოძღვრება. არა მხოლოდ ესენი, არამედ აგრეთვე კონკრეტული წერილობითი დოკუმენტიც, რაც ქართლის ცხოვრებაში რამდენიმე გზის გამოკრთება. პირველად მკაფიოდის წარმოჩენილია მირიანთან დაკავშირებით, პირველ ქრისტიან მეფესთან, მირიანთან, რომელიც გახდა თავის მეუღლე ნანასთან ერთად ქრისტიანობისკენ ყველაზე უფრო გაბედულად მეწინამძღვრე ქართველი ერისა. სწორედ ამ მირიანთან დაკავშირებით, მოგვიანებით კი წმინდა ვახტანგ გორგასალთან დაკავშირებით, გაკრთება ცნობა იმის შესახებ, რომ ქართლში არსებობდა წიგნი, სახელწოდებით წიგნი ნებროთისი, რომელიც, როგორც ეს ვახტანგ გორგასალთან დაკავშირებითაა თქმული, მისივე პირით, მამათა ჩვენთა დაფარულად ეპყრა წიგნი ესე. ნებროთის წიგნმა, როდესაც დაამტკიცა, ანუ დაადასტურა წმინდა ნინოსგან ხარებული ღვთისმეტყველება, ანუ მოძღვრება ჭეშმარიტი ღვთის იესო ქრისტეს შესახებ, საბოლოოდ მაშინ ირწმუნა მირიანმა ქრისტიანობა. და ვახტანგ გორგასლისთვისაც ეს წიგნი უაღრესად მნიშვნელოვანი აღმოჩნდა, სხვათაშორის იქ ვრცელი ციტატაცაა ამოტანილი, სადაც მიქაელ მთავარანგელოზი ახსენებული ანგელოლოგიური სწავლება ნაუწყები და ამბავი თხრობა, რითაც სრულიად უეჭველად შეგვიძლია დავასკვნათ, რომ წიგნი ნებროთისი ეს იყო ძველი აღთქმის
ერთ-ერთი აპოკრიფი, ასე შეგვიძლია ვთქვათ ამ შემთხვევაში, რომელიც ქართლში სწორედ იმ ყველაზე წარჩინებულთა შორის, ამ შემთხვევაში ამ ქვეყნიური პატივითა და ძალმოსილებით და განგებულებით წარჩინებულთა შორის, მეფეთა შორის გადაეცემოდა თაობიდან თაობას და დაფარულად ჰქონდათ მათ. თვითონ ეს ტერმინი დაფარული ნებროთის წიგნის აპოკრიფულობას თავისთავად ნიშნავს, იმიტომ რომ ცნობილია აპოკრიფი ქართულად ამგვარად ითარგმნებოდა ტერმინით დაფარული. ნებისმიერი წიგნი, როგორც თავის დროზე ჩვენ აპოკრიფების შესახებ მსჯელობისას აღნიშნეთ, შეიძლებოდა დაფარულიყო ორი მიზეზით. ერთი, როდესაც ამა თუ იმ წიგში ისეთი მოძღვრება იყო ნაუწყები, რაც შეიძლებოდა უმეცართა სიმრავლეს შეებილწა, ანუ როგორც წმინდა დიონისე არეობაგელი ამბობს, საროკველ ეყო, ანუ გაეშარჟებინა და ამიტომ მათგან უნდა დაფარულიყო. როგორც თუნდაც მოციქულთა 95 კანონში პირდაპირ ამითითებული ისეთი წიგნის შესახებ, როგორც იყო მოციქულთა განწესებანი. რომლისაი, ასე ამითითებული მოციქულთა 95 კანონში, ამ წიგნთან დაკავშირებით, არაჯერ არს ყოველთა შორის საანჯმნო ყოფაი, ანუ ყველას წინაშე წასაკითხად ის არაა განწესებული, რატომ? მის შორის მყოფთათვის მათ საიდუმლოთა, იმ საიდუმლოთა გამო, რაც ამ წიგშია. აქ იგულისხმება ამ შემთხვევაში შვიდი საეკლესიო უწმინდესი საიდუმლოს წერილობითი აღწერილობანი, რაც ჩვეულებრივ ამგვარი სახით არ გადაიცემოდა, გადაიცემოდა ზეპირად, მაგრამ არა წერილობით. თუ როგორ უნდა შესრულებულიყო ღლობა, ღლობის ცალკეული საიდუმლონი, იქნებოდა ეს ნათლისღება, მირონცხება, ზიარება, შვიდი საეკლესიო საიდუმლოს მთლიანობა ამ წიგში წერილობითი წესით იყო განმარტებული, ეს კი მხოლოდ იმ პირთათვის იყო განკუთვნილი, რომლებიც ამ საიდუმლოთა აღსრულებლები უნდა გამხდარიყვნენ, მაგრამ არა ყველასთვის, არა დაუშვათ ერისკაცთათვის, კანკელის გარეთ მდგომთათვის. ამიტომ ეს წიგნი ყველასთვის საანჯმნოდ დასადები, ანუ საჯაროდ საკითხავად არ იყო მიზანშეწონილი, გულისხმობთ ამ შემთხვევაში მოციქულთა განწესებას, და ეს წიგნი დამადასტურებელი იმისა, რომ დაფარულობა ერთი მხრივ სწორედ ამ კუთხით განისაზღვრებოდა. უნდა დაფარულიყო რაღაც წმინდა სწავლება, წმინდა მღვდელმოქმედება უმეცართა სიმრავლისაგან, ანდა მზაკვართა სიმრავლისაგან, ორი მხარე, ერთი უმეცართაგან, უმეცარმა შეიძლება თავის დაუნებურადაც შერყვნა სიწმინდე და მეორე მზაკვარმა, რომელსაც შეგნებულად აქვს მიზანდასახული სიწმინდის შერყვნა. მაგრამ მეორე მხრივ დაფარულობა გულისხმობდა ამა თუ იმ ძილში არსებული მიუღებელი მცდარი შერყვნილი სწავლების მრავალთაგან დაფარვას, რომელ სწავლება მათ მიერ არ შეთვისებულიყო და უკეთურება, როგორც სნეულება, არ გავრცობილიყო საზოგადოებაში. კონკრეტულად ნებროთის წიგნთან დაკავშირებით ჩვენ უნდა ვიგულისხმოთ, რომ დაფარულობა, ტერმინი დაფარულობა გამოიყენებოდა სწორედ პირველი მნიშვნელობით. ერი წარმართი იყო, წარმართ ქართველთა ერი, რა თქმა უნდა იგი ბიბლიურ ჭეშმარიტებას ჯერ ვერ შეითვისებდა, ამიტომ გამგებელთა, დაწინაურებულთა, მეფეთა, ქვეყნის ხელისუფალთა წრეში ინახებოდა იგი, და რადგან ეს წიგნი ებოძა ქართლის მეფეებს, ამ ხრივაც უფლისმიერი კეთილგანწყობა მათ დამიცხადლივ გამოჩნდა, რომ მათ უკვე შესაძლებლობა მიეცათ გარკვეული წინამომზადებისა იმ დიდი მოვლენისათვის, რასაც ცხოვრება ქართლისა ეწოდება, ანუ ქართლის ცხონება, მაცხოვნებელი ჭეშმარიტების ქართლში დაფუძნება. ძალიან რთულია ჩვენთვის დღეისათვის ამ წიგნის რაობის ზედმიწევნითი დადგენა, რადგანაც რაიმე ფაქტობრივი მასალა მოღწეული არ გახლავთ, მხოლოდ ცნობებზე დაყრდნობით უნდა ვიმსჯელოთ, რაც არსებობს. მაგრამ ერთი რამ უეჭველად შეიძლება, რომ ეს არ იყო უარყოფითი გაგებით აპოკრიფი, ანუ აპოკრიფი, რომელიც, როგორც აღნიშნეთ, რაღაც მცდარი მოძღვრების გამო იფარებოდა საზოგადოებისგან. მოგეხსენებათ, რომ ტერმინი აპოკრიფი და აპოკრიფთა რაოდენობა წიგნებისა სწორედ ამ ორი კუთხით ხასიათდება. ერთი ნაწილი აპოკრიფებისა, რასაც ეკლესია იღებს და პირველ დაწყებითი სწავლების შემცველ ძეგლად აღიარებს და არაფერს მცდარს მასში არ პოვებს, მაგრამ მეორე ნაწილი აპოკრიფებისა, როგორც უარყოფითად, როგორც მცდარი მოძღვრების შემცველი, განიდევნება, იფარება, მრავალთა საკითხავად არასოდეს არ დაიდება. აი ასეთ ჟამს წიგნი ნებროთისი სწორედ იმ პირველი კატეგორიის აპოკრიფი უნდა ყოფილიყო, თუმცა ჩვენ შეიძლებოდა ასეთი რამეც გვეგულისხმა, რადგან ეს წიგნი რაღაც განსაკუთრებული პატივითაა ქართლში დაცული და თუნდაც ყველაზე ღირსეული აპოკრიფი ასეთ პატივს ჩვეულებრივ არ განიკუთვნებს. ჩვენ აღნიშნეთ, რომ აპოკრიფი
აპოკრიფთაგან ერთი ნაწილი შეიძლება მიღებული იყოს ეკლესიაში, მაგრამ ეს აპოკრიფები არანაირად არ უთანაბრდებიან იმ ღვთის სულიერ წიგნებს, რასაც წმინდა კანონი შეიცავს ძველი აღთქმისა და ახალი აღთქმისა. აი ამის ფონზე ჩვენ შეიძლება და გვეფიქრა, რომ აი განსაკუთრებული სისათუთით ამ წიგნის დაცულობიდან გამომდინარე ქართლის მეფეთა დინასტიურ ტრადიციაში, აქედან გამომდინარე გვეგულვა, რომ ეს წიგნი რაღაც აპოკრიფზე უფრო აღმატებული იყო, წმინდა წერილთან განსაკუთრებულად დაკავშირებული იყო. თუმცა ალბათ ამ საკითხის შესახებ ჩვენ შემდგომ საუბარში ვიმსჯელებთ. მადლობთ ყურადღებისათვის.